პროკურატურამ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადება გამოყენებისა და მოხელისთვის ქრთამის მიცემის ფაქტებზე კერძო კომპანიის დირექტორი, ხოლო განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და სამსახურებრივი სიყალბის ბრალდებით საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის მშენებლობის ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელი დააკავა. გენერალური პროკურატურის კორუფციულ დანაშაულზე სისხლისამართლებრივი დევნის სამმართველოს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2020 წელს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდსა და შპს ალიანსს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით გარდაბნის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფლის საჯარო სკოლებში 11.800.000 ლარის ღირებულების სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა განხორციელებულიყო. სამუშაოების დაწყების შემდგომ შპს ალიანსის დირექტორსა და მუნიციპალური განვითარების ფონდის მშენებლობის ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილ თანამშრომელს შორის კორუფციული გარიგების საფუძველზე ბრალდებულების მიერ შედგენილი შესრულებული სამუშაოს ყალბი მიღების აქტებით შპს ალიანსს 6.500.000 ლარი ჩაერიცხა, საიდანაც კომპანიის დირექტორმა ყოფილ თანამშრომელს ქრთამის სახით 45.000 ლარი გადასცა. ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიერ ჩატარებული სამშენებლო საინჟინრო დასკვნის თანახმად სინამდვილეში შპს ალიანსის მიერ შესრულებული სამუშაოების ღირებულება შეადგენდა 4.200.000 ლარს, შესაბამისად სამუშაოების აქტებში დაფიქსირებულ თანხებსა და რეალურად შესრულებული სამუშაოების თანხებს შორის სხვაობამ 2.145.000 ლარი შეადგინა. საბოლოოდ შპს ალიანსის დირექტორი სახელმწიფოს კუთვნილ 2.250.000 ლარს თაღლითურად დაეუფლა. შპს ალიანსის დირექტორს ბრალდება თაღლითობის, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის დამზადება გამოყენებისა და მოხელისთვის ქრთამის მიცემის ფაქტებზე წარედგინა, რაც სასჯელი სახედ და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ხოლო საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის მშენებლობის ზედამხედველობის დეპარტამენტის ყოფილ თანამშრომელს ბრალდება მოხელის მიერ დიდი ოდენობით ქრთამის აღების და სამსახურებრივი სიყალბის ფაქტებზე წარედგინა, რაც სასჯელი სახედ და ზომად 11-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. სისხლის სამართლის საქმეზე გრძელდება გამოძიება.